ბატონო გიორგი, მოგესალმებით, გთხოვთ დაბრძანდეთ. ბატონი გიორგი ჭოლაძე 2019 წელს ასრულებდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის აპარატის ხელმძღვანელის მოვალეობას, ის იყო ამ თანამდებობაზე დანიშნული და მისთვის არაერთი მნიშვნელოვანი ჩვენთვის საინტერესო ინფორმაცია შესაძლოა იყოს ცნობილი. პირველ რიგში მადლობა, რომ მყისიერად გამოეპასუხეთ ჩვენს მოწვევას და მობრძანდით. მე მინდა პროცედურით დავიწყო, თქვენს წინაშეა ტექსტი, რომელსაც თანხმობის შემთხვევაში მინდა მოაწეროთ ხელი. ტექსტი ამბობს იმას, რომ ჩვენი კომისიის წინაშე განზრახ ცრუახსნა-განმარტების მოცემა კითხვებზე უარი ან პასუხისთვის თავის არიდება ისჯება სისხლის სამართლებრივი წესით. გთხოვთ მოაწეროთ ხელი იმის დასტურად, რომ ეს გაფრთხილება გაკეთებულია. ბატონო გიორგი, თქვენ მოდით აიღეთ ის დრო, არ ვიცი, 10 წუთი, ნაკლები მეტი, თავისუფალი თხრობის რეჟიმში ბრძანეთ რისი თქმაც გსურთ. დასაწყისში კარგი იქნება თუ ყველას შეგვახსენებთ, მიუხედავად იმისა, ვის ზოგიერთ შეიძლება უკვე გვახსოვს, მაგრამ მაინც და საზოგადოებას პირველ რიგში, რომელ წლებში ასრულებდით საქართველოს პრემიერ-მინისტრის აპარატის ხელმძღვანელის მოვალეობას, რა ფუნქციები გქონდათ და რისი თქმაც გსურთ ბრძანეთ და შემდეგ კითხვა-პასუხის რეჟიმში გავაგრძელოთ. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. ესე იგი, მე დავინიშნე 2018 წელს, იმ დროს როცა დაინიშნა მამუკა ბახტაძე პრემიერ-მინისტრად და ჩემი უფლებამოსილება შეწყდა 2019 წლის 2 ოქტომბერს, როცა 2 სექტემბერს ბოდიში, როცა ბახტაძე გადადგა თანამდებობიდან. ეს იყო წესით განსაზღვრული, ეს ანუ ადმინისტრაციული ხელშეკრულებით ვიყავი დასაქმებული, შესაბამისად ის როდესაც უწყდებოდა მას უფლებამოსილება, მეც ავტომატურად შემიწყდა. ეს ერთი. რაც შეეხება ჩემ უფლებამოვალეობებს, ჩემი ძირითადი ფუნქცია იყო ჩემ თანამშრომლებთან ერთად საგარეო საკითხებზე მუშაობა, საზოგადოებასთან ურთიერთობების საკითხებზე მუშაობა, ასევე რეგიონებთან მუშაობდით, ბატონი სუზარი გახდათ მაშინ ხელმძღვანელი რეგიონების, ჩართული ვიყავით ამ პროცესშიც და პრემიერის გამოსვლების და სხვადასხვა ღონისძიებების დასწრების სიტყვის მომზადება. ეს იყო ძირითადი საქმიანობა და რა თქმა უნდა პრემიერის მიმართ რჩევების გაცემა ამა თუ იმ სიტუაციაში. მე თუ თქვენ არ გექნებათ საწინააღმდეგო შემოგთავაზებთ, რომ კითხვა-პასუხის რეჟიმით წავიდეთ, იმიტომ რომ აქ რაღაც ქრონოლოგიურად მოსაყოლი მე მგონი განსაკუთრებულად ესე არ უნდა იყოს, უბრალოდ თქვენ რა გაინტერესებთ, იმაზე დაფუძნებით მე შემიძლია. კი ბატონო, ბატონო გიორგი, პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე, თქვენ მისი აპარატის ხელმძღვანელი, მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ბატონი კახი კახიშვილი და კაბინეტი. დიახ. კაბინეტში მე ჩემი თავი მახსოვს და ალბათ დამიდასტურებთ იუსტიციის მინისტრად ამ დროს. ეს ის დროა, როცა უკვე პენიტენციური სისტემა იუსტიციის სამინისტროს გაუერთიანდა და ამ უფლებამოსილებით ვარ პარლამენტში, კაბინეტში, მთავრობაში. შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას იკავებს გიორგი გახარია. თავდაცვის მინისტრია ირაკლი ღარიბაშვილი უკვე, შეიძლება ვცდები. ლევან იზორია ბოდიში და სხვადასხვა ჩვენი კოლეგები. იმდენ ხანს ვიყავი მთავრობაში, შეიძლება ყოველ წელს ვინ იყო მინისტრი არ მახსოვდეს. ეს ამ წუთში არც არის რელევანტური. ჩვენ რატომ, რა გაინტერესებთო იკითხეთ? გვაინტერესებს სწორედ შინაგან საქმეთა მინისტრი და მისი საქმიანობა და განსაკუთრებით 20 ივნისი. დიახ, გასაგებია. 20 ივნისის თემაზე ბატონი გახარია გამოიკითხა, მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, რომ ხელმეორედ დავიბარეთ ის და ის მობრძანდება ორშაბათს. ამიტომ კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა ენიჭება იმას, თუ რას გვეტყვით თქვენ 20 ივნისთან დაკავშირებით, თუ კი რაიმე იცით. იმ ღამეს სად იყავით, სად იყო პრემიერ-მინისტრი? იმიტომ რომ მისი განცხადება თუ განცხადებებიც გვახსოვს და რა ხდებოდა უკვე მერე, ან რას შეესწარით? 21 ივნისიც რომ გათენდა, მე პირადად მძიმედ მახსოვს ის დილა. და რისი მოწმე ხართ? აი ეს რო გვითხრეთ, აი აქ უკვე ქრონოლოგიურად რა არის მერე მოხდა. კი ბატონო. ესე იგი 20 იმ დღეს 20 ივნისის ღამეს დღის განმავლობაში ჩვენ ვიყავით ქუთაისში, ბატონო სულთან, მე მგონი თქვენც იყავით, რაღაც ღონისძიების არ იყავით თქვენ? რაღაც ღონისძიება იყო, მოკლედ ეს ამბავი აქ თბილისში როცა მოხდა, რო აღარ გავყვე ქრონოლოგიურად, ყველა მიცით რაც მოხდა პარლამენტის შენობაში და შემდეგ ხალხის აღშფოთება რასაც მოყვა. ჩვენ დავბრუნდით თბილისში, გავაუქმეთ იქ ღონისძიება და ჩამოვედით, მივედით მთავრობის ადმინისტრაციის შენობაში. ბუნებრივია იყო განხილვა თუ რა, იმიტომ რომ დაგეგმილი იყო აქცია 7 საათზე უკვე, მე მგონი 7 საათზე იყო და თუ რა პროცესი შეიძლება განვითარებულიყო და ამასთან დაკავშირებით რა რისკები შეიძლება. ნუ გიორგი, ანუ თქვენ უშუალოდ მეორე დღეს დაბრუნდით აქ? არა, მე ვსაუბრობ ეს ღამე სანამ მოხდებოდა, იმ დღეზე ვსაუბრობ ჯერ. ალბათ იგულისხმა დილით მოხდა გავრილოვის ამბავი. მოხდა ეს დღე პარლამენტში როცა შემოვიდა გავრილოვი. გავრილოვი რომ მოთავსდა ქუთაისში, პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა ქუთაისში, ამას შეიძლება არსებითი მნიშვნელობა არ ქონდეს, მე უბრალოდ ქრონოლოგიურად გავყვები ამას, რაც. მოდი მაშინ თარიღებით გავყვეთ, როდის არის ეს, იმიტომ რომ საზოგადოების აღქმაში რომ არ 2019 წლის 20 ივნისია და ის დღე 20 ივნისია და თქვენ ამბობთ წინა დღეს. არა, არა, 20 ივნისს ვამბობ. 20 ივნისს. 20 ივნისს ვამბობ, დიახ. 20 ივნისს ხართ ქალაქგარეთ. კი ბატონო. კერძოდ ქუთაისში. კერძოდ ქუთაისში. ხო, აი ესე გავყვეთ. კი ბატონო. დავბრუნდით თბილისში, მივედით მთავრობის ადმინისტრაციის შენობაში და ნუ ბუნებრივია ამაზე მნიშვნელოვანი იქ არაფერი ხდებოდა და ამ საკითხთან დაკავშირებით დაიწყო მსჯელობა. აი უკვე პარლამენტში გადმოსვლა ჩვენი პრემიერ-მინისტრის და ჩემი მეტი ჩემი თანამშრომელი აქ არავინ არ ყოფილა. რა კიდევ ერთხელ რადგანაც ეს ფორმატი გვაქვს. თქვენ რა დროს დაბრუნდით? აი რა დროს მიიღეთ ეგ გადაწყვეტილება, რომ უბრალოდ უნდა დაბრუნებულიყავით? და იქიდან რა დროს მიიღეთ გადაწყვეტილება და აქ რო დაბრუნდით, აქ რა ვითარება არის? ვითარება არის ის, რომ აქ უკვე შეკრებილია ხალხი, დიდი რაოდენობა არ იყო, ჯერ ის მე არ მინდა რომ რაღაც შეცდომაში შეგიყვანოთ, მაგრამ საღამო იყო, დღე იყო კიდე რა. კი გრძელი დღეები გვაქვს ამ ივნისში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესე დღე იყო, ჩამოვედით საღამოს, აქცია უკვე შეკრებილი იყო, ამის თქმა მინდა. და აქ უკვე გადმოვედით, პარლამენტის შენობაში გადმოვედით, სადღაც 11-ის წუთებზე, საღამოს 11-ის წუთებზე. როდესაც მოვედით შენობაში, პრემიერი გადმოვიდა თავისი რაღაც დაცვის პროტოკოლი არსებობდა და გადმოვიდა თავისი ხაზით. მე ფეხით გადმოვედი, აქეთ ჩიტაძის ქუჩაა ხო, მე მგონი ეს ხო? ფეხით გადმოვედი სამთავრობო დაცვის ჭიშკრის გავლით, შემოვედი შენობაში და დაცვის თანამშრომლებმა ამომიყვანეს, როგორც შემდეგ ირკვევა, ზვიად ძიძიგურის ოთახში, რომელიც მაშინ იყო პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე. ნუ პირველი კითხვა რაც დავსვი, გახარია იყო იქ, რამოდენიმე დეპუტატი იყო, მახსოვს თუ მნიშვნელობა აქვს ამას, ჩამოვთვლი ამასაც არ არის. კი, კი, ჩამოთვალეთ, ვინ დაგხვდათ? თვითონ ძიძიგური დაგხვდათ? ძიძიგური ნამდვილად არ მახსოვს, საერთოდ იყო თუ არა იქ, რომ არ დაგიმალოთ, მე არ მახსენდება. ანუ დათმობილი ქონდა? სავარაუდოდ, მე უბრალოდ დაცვის თანამშრომლებმა შემომიყვანეს, სამთავრობო დაცვის ბიჭებმა ამომიყვანეს, შემომიყვანეს ოთახში, სადაც იყო გახარია, სადაც იყო დათო მათიკაშვილი მახსოვს, რატი იონათამაშვილი მახსოვს, მამუკა მდინარაძე მთელი პროცესი იქ იყო, მიხეილ ყაველაშვილი. მერე უკვე სხვა დეპუტატებიც მოგროვდნენ ამაზე შემდეგ უკვე. კი, უბრალოდ ქრონოლოგიურად რადგან მივყვები, იქ ვინც მახსოვს თავიდან რომ მივედი, ეს იყო. და ჩემდა გასაკვირად იქ იყო გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ელჩი. უბრალოდ ეს ჩემთვის იყო რაღაცა ჰუბერტ, აი ეს კაცი იყო რა, შემიძლია ეს განახოთ. კნიში ალბათ. დიახ. აი ეს ადამიანი იყო მაშინ ელჩი. თუ გახსოვთ. კი, გვახსოვს მას რა დაგვავიწყებს, ის სულ ჩვენ სულ გვემახსოვრება. შემდეგ? დიახ. რომ წარმოიდგინოთ, შემოსასვლელი იყო აქედან. იქით იყო მოსასვენებელი ოთახივით, ძალიან ისეთი ვიწრო, ჩაბნელებული იყო ის ოთახი, აქეთ იყო სველი წერტილი კიდევ და აი ამ მხრიდან გადადიოდა რუსთაველის გამზირზე გადადიოდა ფანჯარა, საიდანაც გახარია იყურებოდა და შემდეგ უკვე პროცესში მოვყვები რაც ხდებოდა. აი აქ იყო სავარძელი რაღაც, სადაც მოთავსებული იყო ეს ბატონი, გერმანიის ელჩი. მე გახარიას ვკითხე, რომ თუ რას აკეთებდა ეს ადამიანი აქ, იმიტომ რომ მარტივია რა, ეხლა ვენის კონვენცია თუ ვინმეს წაკითხული აქვს, იქ წერია, რომ მიმღები სახელმწიფო ვალდებულია, რომ დაიცვას დიპლომატი, განსაკუთრებით ელჩი. ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასე ვთქვათ, პირდაპირ პრეროგატივა განსაკუთრებით იმ დროს, როცა შინაგან საქმეთა სამინისტრო იცავდა მათ რეზიდენციებს და საელჩოებს, ეხლა მეგონი სამთავრობო დაცვაშია, მაგრამ ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ვენის კონვენცია ავალდებულებს იმღებს სახელმწიფოს, რომ გააკეთოს პრევენცია ამ ადამიანის ნებისმიერი დიპლომატის, ასე ვთქვათ, თავდასხმის თუ მისი თავმოყვარეობის თუ ასე შემდეგ ღირსების შელახვის წინააღმდეგ. მე ბატონ გახარიას ვუთხარი, რომ ეს იყო კატეგორიულად დაუშვებელი ამ კაცის აქ ყოფნა და ვკითხე საიდან აღმოჩნდა უბრალოდ. მან მე მიპასუხა ძალიან ისე ცოტა ცინიკურად, როგორც ჩვევია ხოლმე, რომ სეირნობდაო რუსთაველზეო და ჩემებმა ამოიყვანესო. ნუ ეს კიდე უბრალოდ იქ არ იყო ამისი დრო ეხა, აბა ეხა რას ქვია სეირნობდა, რას ქვია როგორ ამოიყვანთ, რანაირად. არსებობს სხვა კამერები და სავარაუდოდ გამოძიებას მთელი ეს პროცესი ამოღებული ექნება და ნახავდნენ ეს კაცი როგორ შემოვიდა. ანუ რის თქმა მინდა ამით რა, ეს არის ჩემი პირადი შეფასება, მე აქ ფაქტობრივ გარემოებებს ვყვები, მაგრამ მე მინდა ეს აღნიშნო, ეს არის ჩემი პირადი შეფასება. ეს ადამიანი იქ იყო აბსოლუტურად ჩამოშლილი და აბსოლუტურად არაკომპეტენტური. რაში გამოიხატებოდა? პირველი ეს კაცი აქ იყო, იმას კი არ შეუშალა ხელი, რომ ეს კაცი აქ არ შემოსულიყო, პირიქით. ხელი შეუწყო, როგორც თვითონ მითხრა, მე არ ვიცი, შეიძლება მომატყუა, ამაზე მე თავს ვერ დავდებ, მაგრამ ძალიან ისე ამაყად მითხრა, რომ შემოვიყვანეთო და ზისო. მე მას გავესაუბრე, როგორც წეღან აღვნიშნე, ჩემი ერთ-ერთი ფუნქცია მოვალეობა, მე ელჩებთან ურთიერთობა მქონდა, თითქმის ყველა ელჩთან, პირადად ვიცნობდი მათ. მე მას გავესაუბრე. ცოტა გაგვირვებული იყო, რო არ დაგიმალოთ. რა უნდოდა თითქოს მან თუ არ ვიცი, რაღაცა ისეთ კითხვებს მისვამდა მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, იქ რამდენი ადამიანი, რაღაცა ისეთი არაფერი განსაკუთრებული. შემდეგ ამ მოვლენასთან, ამ მოვლენის პარალელურად, რაც გახარია მას აღნიშნა თვითონ აქ რო იყო, ის მართლა ურეკავდა დეპუტატებს. მერე იქ დეპუტატების რაოდენობა მომრავლდა, მინისტრიც იყო ერთი მახსოვს ვანო მაჭავარიანი. შეიძლება თავიდანვე იყო, ეს არ მინდა რაღაცა ფინანსთა მინისტრი. ფინანსთა მინისტრი, დიახ. დეპუტატები მომრავლდნენ შემდეგ კიდე. გახარია თვითონ ურეკავდა დეპუტატებს. გახარია თვითონ ურეკავდა, თვითონაც თქვენთან ხო თქვა წინა მოსვლის დროს ურეკავდა, კი, ურეკავდა. და რა გააკეთეთო, რა სეუბნეო და რატომ მოდითო? იცით რა იყო, როგორც მე არ ვიცი ახლა ეს რა სეუბნებოდა, მაგრამ მოდით სადახართ რაღაცა ეს ლაპარაკი იყო რა. მაგრამ სანამ რეკვას დაიწყებდა, ბატონები მამუკა მდინარაძე და დავით მათიკაშვილი, ბატონი რატი უკვე იყვნენ ადგილზე. ირაკლი? რატი იონათამიშვილი უკვე იყვნენ. ხო, რატი იონათამიშვილი ნამდვილად ნახე, როგორც მახსოვს მანამდე იყო, მიხეილ ყაველაშვილი იყო, დათო მათიკაშვილი და მამუკა მდინარაძე მთლიანი პროცესი იყო, მე რაც მახსოვს თავიდან, პირველი წუთიდან ბოლომდე. მე მგონი თქვენ ბატონ სუსარ მე ცოტა მოგვიანებით მოხვედით, რაღაც ეთერში იყავით მე მგონი და მოგვიანებით მოგიწიათ მოსვლა. რაც შეეხება ამ დეპუტატებს, გახარიამ ისიც ახსენა, მე მახსოვს თქვენ ეთერში, აქ გახსნა გამარტების დროს, რომ მე ვასულიერებდიო მათო, გულწრფელად გეუბნებით, ერთადერთი შვილი მყავს იმის თავს ვფიცავარ. მე მაგის მოსულიერებული იქ ნამდვილად არავინ მინახავს, არც მისი ყავით და წყლით გამასპინძლებული არავინ მინახავს, ან მაგის ვცეცალა და არც მისი ხაშლამად ჩამოტარებული, რა ვიცი ხა, იქ უბრალოდ მაგისი არც დრო იყო და არც სიტუაცია, რას ქვია გამომასპინძლე და რას ქვია, ოთახ-ოთახ დარბოდიო, არც ოთახ-ოთახ მისი სირბილი არ მინახია, მე ოთახ-ოთახ ვნახე როგორ დარბოდა სოზარ სუბარი, იმიტომ რომ იმ ოთახიდან ბატონო? იმ ოთახიდან ძალიან ცუდად ჩანდა ის მიმდინარე პროცესები იქ რაც მიდიოდა, რაღაცა კუთხე იყო. თქვენ უკეთ გეცოდინებათ აქ პარლამენტიდან რაღაც როგორ ჩანს რა ოთახიდან რა ხედია და სოზარი გადიოდა მახსოვს და იყურებოდა იქ რა ხდებოდა ტელევიზორში. ერთი მომენტიც მახსოვს შემოვიდა და უთხრა რომ უკვე სროლა რო დაიწყო მერე რა ხდებაო და ძალიან ისე აგდებით გვიპასუხა, მეც იქ ვიყავი, ყველა აღშფოთებულები ველაპარაკებოდით, გვიპასუხა რომ ეგო ის არისო კაცო, ეგ ძველი ესე როგორც ის ხოლმე თავის ცინიკური იმით, ეგო ძველი კადრებიაო, ეგ ოპო არხებიო ატრიალებენ ძველ კადრებსო. ნუ რა ვიცი, კი ბატონო, ატრიალ. ეს უთხრა სოზარ სუბარს. მეც იქ ვიყავი, რო უთხრა სოზარ სუბარს. ბატონო? ერთი წუთი სოზარ სუბარმა რა უთხრა, რის პასუხად უთხრა გახარიამ სოზარ სუბარს, ესო ძველი კადრებია ოპოზიცია ატრიალებს. აი სროლა რომ დაიწყო. ტყვიების. იცით და მე ვერ ვარჩევდი ხა ტყვია იყო თუ რა, მე მგონი სროლა რო დაიწყო. ბატონ ელეკოს გარდა აქ ვერავინ ვერ გავარკვევთ მაგას ხმაზე რა იყო, იქ იყო გაზის ბალონი გასროლილი თუ იყო ტყვია, უბრალოდ ხმა სროლა იყო. რარის მერე იყო მე ამის და სუბარმა უთხრა რას შვებიო? თუ რა შვებიო, ესეთი ცოტა ესეთი შეშლილი სახით შემოვარდა, რომ რა არის ეს, რა უბედურებაა, იმიტომ რომ იქ ისეთი, ასე ვთქვათ, ხალისიანი ის ქონდა, თითქოს არაფერი არ ხდებოდა გარეთ. გახარია იყო ხალისიანა? ხალისიანი ცოტა შეიძლება გადაჭარბებულად თქვა, მაგრამ აი არ ეტყობოდა ის, რომ აი განსაკუთრებულად რაღაცაზე იქ დარდობდა რა ხდებოდა გარეთ. უბრალოდ ძალიან გასაკვირი იყო ეს. ამის შემდეგ ხდება ქრონოლოგიურად რო გავყვეთ, ახლა მე ცოტა გადავხდი ამ სროლის ამბავზე. თქვენ იცით მესიჯის ფორმირება როგორ ხდება, შინაგან საქმეთა ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული უწყების ხელმძღვანელი იყო მასთან ერთად მისი პიარის ხელმძღვანელი იყო, მე მგონი ის გოგო. ჩვენ შევთანხმდით ასეთ რაღაცაზე, რომ პრემიერი უნდა გამოსულიყო, უნდა მისულიყო შეკრებილ მედია საშუალებებთან და უნდა მიემართა განცხადებით, უნდა დაეწყნარებინა საზოგადოება და როდის ხდება, როდის? ეს ხდება, ნუ პრემიერის გამოსვლა იყო, მე ვნახე ქრონოლოგიურად როგორ მიდიოდა ეს პროცესი, იყო 23:42-ზე დაიწყო პრემიერის გამოსვლა, განცხადება. მანამდე ხდება რამოდენიმე წუთით ადრე, ალბათ 10 წუთით ადრე, ვიდექით ერთად, ნუ ყველა ირევოდა ერთად, მაგრამ მე ვიდექი მასთან პირადად, როდესაც მან უთხრა პრემიერ-მინისტრს, რომ ნუ ბახტაძის ძალიან ისეთი დაჟინებული მოთხოვნა იყო, რომ არანაირი ის არ უნდა გამოყენებულიყო სპეცსაშუალება, იმიტომ რომ არ იყო ეხა იქ ის რაოდენობის ხალხი, რომელსაც სხვა მეთოდებით ვერ გაუმკლავდებოდი. იქ შეიძლებოდა ასევე მოლაპარაკება, გაჟღერდა კიდევაც, გახსოვთ თქვენ, რომ ოპოზიციის ლიდერები უნდა შემოსულიყვნენ, მერე ეს რატომღაც, არ ვიცი, გაუქვდა, იმიტომ რომ იქ წავიდა მთელი ამბავი და ბახაბუხი. ჩვენ შევთანხმდით ასეთ მესიჯზე. უნდა საზოგადოებისათვის მიემართა პრემიერ-მინისტრს, უნდა დაწყნარებულიყო, ასე ვთქვათ, დამაწყნარებელი მესიჯი და შემდეგ უკვე უნდა ეთქვა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ არანაირი სპეცსაშუალებების გამოყენებას. ამაზე შევთანხმდით, ეს იყო მოიცადეთ, ერთი წუთით აქ შევჩერდეთ, ვინ და ვინ შეთანხმდით და სად? წეღან რატო აღვნიშნე სექტორული მინისტრის მეთქი, აი მაგალითად რო ავიღოთ, გარემოს დაცვის მინისტრი, როცა ღონისძიებას ატარებს გარეულ თახვებთან დაკავშირებით. პირობითად ეხა უთრებულად ვამბობ ამას, ხო? რატომ უნდა იცოდეს ეხა პრემიერ-მინისტრმა გარეული თახვების რაოდენობა შირაქის ველზე, პირობითად. და უყვება ამას, იმიტომ რომ როდესაც ეს საზოგადოებას მიმართავს მედიასთან დადგება თუ რაღაცა, შინაარსი უნდა იცოდეს. ეხლა რაც შეეხება ამ კონკრეტულ მომენტს. მესიჯის ფორმირება მოხდა გახარიას მიერ, რომელიც უთხრა პრემიერ-მინისტრს, ჩვენ არ ვაპირებთ არანაირი, მამუკა, ჩვენ არ ვაპირებთ არანაირი სპეცსაშუალების გამოყენებას. ვიდექით ერთად გახარია, მე, ბატონი პრემიერი, მისი პრეს-ცენტრის წარმომადგენელი და გარშემო ეს დეპუტატები, ნუ ყველა იყო რა ეხლა რომ ვინმე ამას ისმენდა, არ ისმენდა, ამის თქმა მე პრეს-ცენტრის წარმომადგენელი ვინ იყო? სოფო მდინარაძე. და შეთანხმდა ეს აბსოლუტურად ეხლა საზოგადოებამ შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ აბსოლუტურად კლასიკური პროცედურაა, როდესაც პრემიერ-მინისტრს აქვს ასე ვთქვათ, ნორმალურ ვითარებაში, ნორმალურად აწყობილი ურთიერთობა, ის რა თქმა უნდა დარგობრივ მინისტრს ეკითხება პირველ რიგში აზრს, მით უმეტეს ასეთ ვითარებაში, როცა ის მართავს სპეცოპერაციას და ან იზიარებს, ან არ იზიარებს მის აზრს და აკორექტირებს მასთან შეთანხმებით და ასე შემდეგ. ანუ თქვენ გვიყვებით, რომ ეს პროცედურა შედგა. ეს არ იყო რაღაც მამუკა ბახტაძე გამოვიდა და თავისი აზრი თქვა. მან შეათანხმა დარგობრივ მინისტრთან, რომელმაც უთხრა, რომ აი ეს არის მესიჯი, ეგრეთ წოდებული გზავნილი საზოგადოებისთვის, რომელიც შენ შეგიძლია გააჟღერო. ეს არის, რასაც თქვენ ნამდვილად ასეა. წავიდა ბატონი პრემიერ-მინისტრი, დადგა კომენტარზე რომ დგებით ხოლმე ყველა პარლამენტის. არ ფეხით ვიარეთ მახსოვს ამ შენობაში მე არ ვერ ვერკვევი დერეფნებში იარეთ? ბატონო? დერეფნებში ვიარეთ, დიახ. ცოტა არ გვივლია ამის თქვენ წაყევით მამუკა მე წავყევი კადრებში ჩვენ ვარ, რა შემიძლია რომ რა ყველა მიცის ეს და ნანახი აქვს. მივედით, გვეხმარებოდა პრესასთან ურთიერთობაში ასევე ჩემი თანამშრომელი აქ არც ერთი არ იყო. მე არავინ არ გადმომიყვანია აქ, იმიტომ რომ თავიდანვე შეცდომად მიმაჩნდა ეს ჩემი პირადი აზრია, რომ ამ შენობაში ეს შტაბი შედგა. მე არ ვიცი ბოლო პროცესების დროს რა ხდებოდა, მაგრამ ამ შენობაში რა უნდოდა ამ შტაბს და რატო მოხდა ასე და რატო ეძახდა ამ დეპუტატებს, არ ვიცი, როცა აგერ გვერდით შენობაში, ინგო რო ყავს 7 ნომერში, არის აბსოლუტურად უმაღლეს დონეზე აღჭურვილი, გეცონებათ ბატონო რეკო თქვენ, სიტუაციური ოთახი, საიდანაც, აი საზოგადოებას რომ უთხრათ, ეს არის ოთახი, რომელიც ბრიტანეთის მთავრობის დახმარებით გაკეთდა რამოდენიმე წლის წინ, მაგ დროს იყო უკვე, სადაც იმართებოდა კოვიდის სხდომები, თუ გახსოვთ. აი ეს არის ის ოთახი, სადაც გამართულია ტექნიკურად უმაღლეს დონეზე აღჭურვილი, შეგიძლია იქიდან მართო იმაზე გაცილებით 10 ჯერ კარგად სიტუაცია, ვიდრე აქედან. ეხლა მე არ მინდა რაღაცა პროფესიულ თემაში შევიდე, ეს არის ჩემი პირადი აზრი, კიდევ ერთხელ ვამბობ, შეიძლება ეხლა გახარია მობრძანდეს აქ და თქვას, რომ მე ისეთი მაგარი მინისტრი ვიყავი, მივედიო და იქ მღლის ხახაში თავი ჩავყავიო, მაგრამ არ იყო ეს ასე, მე მივაწერდი ამას მის არაკომპეტენტურობას, იმიტომ რომ ეს ჩემი აზრით, ჩემი ღრმა რწმენით და. აზრით ეს არ უნდა გაეკეთებინა და პლუს კიდე იმ დამატებით ის, რომ აქვე ეპატიჟებოდა იმ დეპუტატებს და ელჩი ყავდა კიდე რაღაცა ისევ ჩემი აზრით ვამბობ, ფარად ასაფარებლად რამე რომ მომხდარიყო. იქ რო რამე მომხდარიყო. კიდე გადავხვდები ბოდიშს ვიხდი უკან მე თუ არ გეჩქარება თქვენ მე არსად არ მეჩქარება შემიძლია დიდხანს ვიყო. რომ რამე მომხდარიყო და გერმანიის ელჩს ერთი ღერით მათ ჩამოვარდნოდა. იქ რო ხალხი შემოვარდნილიყო და ჩვენამ შენობაში შემოვარდნები სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ თუ არ ვიცი როგორც გვინდა დავარქვათ გვახსოვს. რა მოხდებოდა მას გააზრებული ქონდა? არა. რატო არ ქონდა გააზრებული? იმიტომ რომ ვენის კონვენცია წაკითხული არ ქონდა. კანონი პოლიციის შესახებ არ ქონდა მგონი წაკითხული, რასაც აქ უყურებდით ეხლა მის კომპეტენციაში ეხლა ღრმად. თქვენ წახვედით, დადექით კომენტარზე, პრემიერ-მინისტრი დადგა კომენტარზე. შემდეგ რა თქვა მან? დაახლოებით 10 წუთის უხეშად 10 წუთის განმავლობაში პრემიერმა განცხადება თხრობით რეჟიმში გააკეთა. თქვა, რომ მოუწოდა ახალგაზრდებს, რომ თვითონაც აღშფოთებული იყო, ყველა ნორმალური ქართველი აღშფოთებული იყო იმით, რაც მოხდა. გვახსოვს ჩვენ განცხადებები, მათ შორის ვეტერანების განცხადებები, ყველა იყო აღშფოთებული, ხო, მათ შორის ჩვენ ამ დარბაზში ყოფილი ადამიანები, ის რაც მოხდა და მოუწოდა ამ ახალგაზრდებს. გავრილოვზე გავრილოვზეა საუბარი, დიახ მოუწოდა ამ ახალგაზრდებს. რომ სხვა აღშფოთებები კიდე წინ ქონდა და ამიტომ არა, არა, ამაზე იყო საუბარი. და მოუწოდა ახალგაზრდებს, რომ ნუ წამოეგებოდნენ პროვოკაციაზე, ნუ გახდებოდნენ, ასე ვთქვათ, გამოსაყენებელი, შეიძლება ცუდად ჟღერდეს ეს სიტყვა, რაღაც ჯგუფების და ნუ იძალადებდნენ და მოუწოდა სიმშვიდისკენ. აი ეს იყო მთავარი და ბოლოს ყველაზე მთავარი რაც თქვა, ბოლო ერთი წუთის განმავლობაში მიდის ეს თხრობა, მე როგორც პრემიერ-მინისტრი გეუბნებით თქვენ, რომ ჩვენ არ ვართ ის ხელისუფლება, რომელიც გამოიყენებს ძალის მიერ მეთოდებს ჩვენივე მშვიდობიანი მოქალაქეების მიმართ. ეს არ მოხდება. ჩვენ არ ვართ ის ხელისუფლება, რომელიც ამას გააკეთებს. დამთავრდა ეს ამბავი, მოვუტრიალდით უკან. აი იუველირული სიზუსტით მახსოვს. ცოტა ხანი შევჩერდი, რამოდენიმე დეპუტატი იდგა იქ ქვემოდან ისმოდა ოპოზიციური წარმომადგენლების შეძახილების, სკანდირებდნენ რაღაცებს, რომ ხმა ამოდიოდა. არ ვიცი კიდე სად ვართ ეხლა და სად არის ეს ადგილი, სადაც ვიყავით, მაგრამ ხმა ამოდიოდა ამ ხალხის, იქ არა მარტო დეპუტატები იყვნენ, არამედ დღის განმავლობაში საშვებით დაშვებული ადამიანების, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი რაოდენობა და რომ მე ვესაუბრებოდი, არ მახსოვს იქ დეპუტატებს შევყოვნდი, ასე ვთქვათ, ამ დერეფანში და მე მახსოვს, როცა შევედი ზვიად ძიძიგურის ოთახში, სადაც იყო ეს შეკრებილი ეს ხალხი, მთავრობა და ხელისუფლება ზოგადად, უკვე სრულად დაწყებული იყო. ანუ კიდევ რო დავაზუსტო, მამუკა ბახტაძის განცხადების შემდეგ, რამოდენიმე წუთში, როდესაც სანამ მე მივედი იმ ოთახამდე, სროლა იყო დაწყებული. მაინც დავაყოლებ, რომ მე ასე მახსოვს, მაგრამ ზუსტად მახსოვს, რომ ეს ასე იყო. რამოდენიმე წუთში იყო ეს ამბავი. რომ შეხვედით უკან, ისევ დაგხვდათ გახარია ძიძიგურის ოთახში. კი, გახარია იქ იყო. და არ უთხარით ამ მესიჯით გაგვიშვით. ძალიან მძიმე საუბარი იყო, ქალბატონო თია, მინდა გითხრათ, პირადად ჩემი, მარტო ჩემი გადაწყვეტილება არ ყოფილიყო, მე იმ წუთში, მოკლედ, რბილად მინდა ვთქვა და არ ვიცი რამდენად გამომივა. თქვენი აზრით ამით რა გააკეთა მაშინ გახარიამ? პრემიერ-მინისტრი დააკნინა მისი გამოსვლა თუ რა უნდოდა, რა მიზანს ემსახურებოდა? კარგი კითხვაა ბატონო ან პასუხი რა ქონდა, როცა იკითხეთ თქვენ? პასუხი რა ქონდა და ქონდა ის, რომ მე არაფერ შუაში ვარ, სიტუაცია დაიწყო, დაიძაბა ისე, რომ ადგილზე მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. რაც აბსოლუტურად ეწინააღმდეგება შემდეგ უკვე შეიძლება შინაგან საქმეთა მინისტრს ინფორმაცია არ ქონდეს იმის შესახებ. მე არ ვერ გეტყვით. რა მომავლის პროგნოზი არ ქონდეს გასათვალისწინებელი, იმიტომ რომ იგი უამრავი ინფორმაციის მატარებელია და უნდა ფლობდეს და მას თუნდაც 5 წუთის კი არა, 1 საათის წინ და საათნახევრის წინ უნდა ქონოდა ინფორმაცია, როგორ განვითარდებოდა მოვლენები. ეს არის წარმოუდგენელი, თუ კი უსმენ შენ იმას, რა ქვია, სამსახურს, უსმენ სხვადასხვა უწყებებს და ამ ინფორმაციას ანალიზს უკეთებ. ესე არ ხდება. კი ბატონო, გეთანხმებით. თქვენ თქვით, რომ მძიმე საუბარი შედგა. ვის და ვის შორის შედგა ეს მძიმე საუბარი? მამუკა ბახტაძეს და შინაგან საქმეთა მინისტრს შორის. და არა მარტო მათ შორის, იქ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ ამ მძიმე საუბრის დეტალები? რბილად ვიტყვი, ის საყვედურობდა მას, რა ხდებოდა ეს, რატომ გააკეთა, პასუხი უკვე მოგახსენეთ, რაც გასცა. ბატონო? მე არ ვიყავი იქ, ანუ ამ შემთხვევაში ისე დაიძაბა სიტუაცია, რომ მოხდა ამ სიტუაციის ესე დაწყება, ანუ მე ვიყავი აქ და ანუ რატომ მოხდა, კითხვა იმაში კი არ იყო მარტო რატომ მოხდა ამ სპეცსაშუალებების გამოყენება. ქრონოლოგიურად მე რაც მოვყევი, 23 საათსა და 48 წუთზე მთავრდება თუ 59 წუთზე მთავრდება პრემიერ-მინისტრის გამოსვლა განცხადება. რამოდენიმე წუთი ვანდომებთ იქ გზადაგზა, მე შევჩერდი ყოველ შემთხვევაში, მამუკა არ მახსოვს და შევდივართ და სროლა დაწყებულია. აი როგორც არ უნდა მჯეროდეს საკუთარი ჩემი ძმა რომ ყოფილიყო შინაგან საქმეთა მინისტრი და მას ეთქვა რომ ესე იყო, აი სადღაც თეორიულ ეჭვს ჩემ ძმაში არ შევიტანდი, უბრალოდ თეორიულ ეჭვს დაუშვებდი იმაში, რომ ეს იყო სპეციალურად გაკეთებული. იმ დროს როცა მან პრემიერ-მინისტრს სათქმევინა ეს, იმ წუთიდან სანამ მივედით იმ ოთახამდე სროლა იყო დაწყებული. ამ დროს ელჩი ისევ იქ ბრძანდება? არ მინდა მოგატყუოთ და არ მახსოვს ეს ნამდვილად, იმიტომ რომ სავარაუდოდ იქ იყო, სავარაუდოდ, მაგრამ არ მინდა რომ ვერ დაიჟინებთ. რა უპასუხა? უპასუხა რომ მე რა ვქნა, მე არ გამიცია ეს ბრძანება, ქვევით ადგილზე მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ისე დაიძაბა სიტუაცია, რომ იძულებული გახდნენ დაეწყოთ ოპერაცია. გაამართლა, მაგრამ სხვებს დააბრალა. ხო, ანუ ეხლა არ ვიცი იქ ვინ გასცა ქვემოთ უკვე ბრძანება ამისთვის თუ თვითონ არ გაუცია, თუმცა მე ძალიან კარგად მახსოვს იმ ოთახში, გვერდზე ოთახში, სადაც ის შედიოდა, მე ვიყავი იმ ოთახში, შევდიოდი, გამოდიოდი იქ ეხლა რა მინდოდა, რაზე უნდა მჯდარიყავი მისი აზრების მოსმენა ნამდვილად არ მინდოდა, იმიტომ აგდებულად უყურებდა ამ თემას, რაღაცა ისე რომ აი ნახე ბიჭო რა შვებიან ეს ეხლა რა შვებიან აქცია მიდის და შენ იმიტომ ახარ მოვალე ამის რომ ეს აგდებულად რას ნიშნავს აგდებულად? ანუ ჩემი აზრით იმდენად არაკომპეტენტურად იყო ეს კაცი იქ მისული და ეს თვითონ შემდეგ აღიარა, ამას მივუბრუნდებით ამ თემას, რომ არასერიოზულად აღიქვამდა იმ პროცესს მთლიანად რაც იქ ხდებოდა რა. ეხლა თქვენ მაღალი თანამდებობა გეკავათ. მე მქონდა პატივი, რომ ქართული ოცნების ნდობის საფუძველზე 8 წელი მემსახურა იუსტიციის სამინისტროში. მათ შორის მემართა სასჯელაღსრულების სისტემა. რაღაცა გადაკვეთები რბილად ვიტყვი ძალოვან სტრუქტურებთან მქონია. და მინახავს ხოლმე, რომ ახალდანიშნული ადამიანები არავის არ გეწყინოთ და ძირითადად მამაკაცებს ზოგიერთს ემართება ეს, რომ დაინიშნებიან ძალოვან თანამდებობაზე, თუ მას არ აქვს კომპეტენცია და გამოცდილება არ უმაგრებს ზურგს, ემსგავსებიან ხოლმე ერთი ორი მინახავს ასეთი კაუბოის. და იმის მოთოკვა მერე დროს მოითხოვს და უშვებენ შეცდომებს. აგდებულში ამას ხო არ გულისხმობთ, იმიტომ რომ მე იმ ღამეს იმ პარლამენტის თურქეთიდან მოფრინავდი მივლინებიდან და ვერ შევესწარი და ამიტომ გისვამთ ამდენ კითხვას. აგდებულად რას ნიშნავს? ხალხის მიმართ იყო აგდებული, თქვენს მიმართ იყო აგდებული? აი, ჩემს მიმართ ეგ აგდებული ვერ იქნებოდა ვერასოდეს. შეიძლება ის აქ მოვიდეს და ბოდიშს ვიხდი, შეიძლება ის აქ მოვიდეს და თქვას ეს ვაფშე ვინ იყო რა, მაგისვე ტერმინით და დამაკნინოს მე მაგას ავიტან, მისგან განსხვავებით მე. მაგრამ აი რას გულისხმობთ აგდებული? ანუ საკუთარი პასუხისმგებლობებისადმი აგდებულად. ზერელე დამოკიდებულება საქმის. აი ეს მაინტერესებს. დიახ. თორემ მისი კაუბოობა მე იქ არ მინახავს ნამდვილად და არც მანამდე არც ერთ მის სპეცოპერაციაზე. კაუბოი არ უნდა იყოს შინაგან საქმეთა მინისტრი. კაუბო არც კაუბოი არ იყო მაგის თქმა მინდა. რომ მოვყვეთ ქრონოლოგიურად მის სპეცოპერაციებს და მოდი დავიწყოთ ბოდიშიდან დამთავრებული პანკისის ოპერაციამდე, ყველგან ჩააფლავა სადაც მივიდა და ეხლა ჩვენ რაზე ვსაუბრობთ აქ, ხო? მე არც მისი მეგობარი ვყოფილვარ, არც მისი მტერი ვყოფილვარ, ჩვენ ერთ გუნდში ვმსახურობდით. კი ბატონო. მე მიუხედავად ჩემი პირადი მის მიმართ და ამ ოთახში ორ ადამიანს ნამდვილად გახსოვთ იმ წლებში რა დამოკიდებულება მქონდა, რომ არ ვიყავი მის მიმართ კეთილგანწყობილი და ეს მე არასდროს გამომიჟღავნებია მის მიმართ, ვაკეთებდი პროფესიულად ჩემ საქმეს, ვუდექი გვერდზე, რაც შემეძლო და ყოველთვის სადაც საჭირო იყო მის გვერდზე ვიძექი, იმიტომ რომ ვიდექი გუნდის გვერდში და არა პირადად გიორგი გახარიას ეხლა რო გავაგრძელოთ, ესე იგი მან თავი იმართლა ასე, პრემიერ-მინისტრს მძიმე საუბარი ქონდა მასთან, ამის მერე რა ხდება? ამის მერე ხდება ის, რომ პრემიერ-მინისტრი გადავიდა მთავრობის ადმინისტრაციაში. მე დავრჩი, იქ ვიყავი ისევ რაღაცა პერიოდი, მაგრამ უკვე ვხედავდი, რომ აზრი არ ქონდა სიტუაციას, იმიტომ რომ აბსოლუტურად ჩამოშლილი იყო მისი არაკომპეტენტურობის შედეგად ეს ადამიანი და ვხედავდი, რომ ირღვევოდა, აი მახსოვს ამ პერანგს შეიკრავდა, გაიხსნიდა ზოგი რას აკეთებს, ზოგი რას, ხო, ნერვიულობის დროს, სტრესის დროს იკრავდა, გაიხსნიდა. ბატონო? დიახ. და იკრავდა, გაიხსნიდა, იკრავდა. ახლა მესმის, ადამიანები ვართ, მე შეიძლება ჩვენ აღმოვჩნდეთ იგივე სიტუაციაში, მე მის არც გამართლებას, არც გამტყუნებისთვის აქ არა ვარ მოსული, მე უბრალოდ ფაქტებზე დაყრდნობით ვამბობ იმას, ფაქტობრივ გარემოების ყვები რაც იყო, მაგრამ არც მანამდე, არც მაგ დღეს და არც მის მერე, მე ერთი დღე არ მიმუშავია მასთან, წამოვედი. არც დიდად მას სურვილი ალბათ არ ქონდა ჩემი ატანის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არსად მას რეზულტატზე ორიენტირებული ქმედება არ რა გინდათ, რა შორს მიდიხართ, აგერ განახებთ ერთ იმას, მე სპეციალურად დავსკრინე ეს, მინდა ეს ნახოთ რა, გემახსოვრებათ, აი ეს არის მისი მოგონილი, ასე ვთქვათ, პიროვნების მიერ დავალებული შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2018 წლის 4 თებერვალს გამოაქვეყნა პოსტი არაჩადებას. ნუ აი ვისაც ძალოვანში გიმუშავიათ, ვინც იცით ეს არაჩადება შეიძლება იყოს სოციალური კამპანია, რომელსაც NGO-ები ჩაერთოს აქ, რაღაცა არაჩადებას კამპანია ეს არის, არ ვიცი, რა, წარმოუდგენელი, წადი და მინისტრი ხარ რა, კონსპექტებით მინისტრობა ხო არ ისწავლება, წადი და მიხედე ამას, რომ არ ჩაუდოს თუ ვინმე ვინმეს რამეს უდებს, ასეთ არსებობის შემთხვევაში ეს ქმედება არ განხორციელდეს რა. ეს არის მისი არაკომპეტენტურობა პირველი დღიდან. სპეცოპერაციები იქნებოდა ეს თუ საზოგადოებასთან ურთიერთობა, ეხლა ეს ფეიკური თვალის ჩაპაჭუნებები, მიკროფონზე ხელი წარტყმა, წერტილები დახედა, მიკროფონის ესეთი მუშტებით გამორთვა, ცოტა მიკროფონის ესე ბოდიში მუშტებით გამორთვა, რომ მაგარ ბიჭობას თუ აკეთებს, მას ჩემი მეზობელი რაფიკაც აკეთებს ამას და პრობლემა არ არის, მოვიყვანოთ აქ მინისტრად დავსვათ. ბატონო გიორგი, ესე იგი, რა მაინტერესებს მე? ის იყურებოდა, ასეთი მეთოდი იყო, იმის მაგივრად, რომ სიტუაციურ ოთახში გადასულიყო აგერ მეზობელ შენობაში, იქიდან ემართა. ის აივნიდან გადახედვის რეჟიმში აკონტროლებდა ადგილზე, მაგრამ ალბათ იღებდა ინფორმაციასაც და გადასცემდა. რა მეთოდით აკეთებდა ამას, თუ გინახავთ? დიახ, გინახავთ. ბატონო თეა, სიტუაციური ოთახის რა იყო? იქ ჩვეულებრივ თავის ოთახში შეიძლებოდა ყოფილიყო და იქიდან თუნდაც. რა უნდოდა იქ შინაგან? თუნდაც, ხო, არა, ბატონო ალეკო, მე რას ვგულისხმობ სიტუაციურ ოთახში, ბოდიშს ვიხდი. თუ მაინც და მაინც ტერიტორიულად აქ უნდა ყოფილიყო ახლოს. კი, ამას აქვე არის სამთავრობო დაცვის შენობა, აგერ არის, ეს ცოტა უფრო ცოტა მოშორებით 100 მეტრშია, მაგრამ აქ არის ეს ოთახი რა. ეს ოთახი კი არა, მთელი მისი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიმღები და ადამიანი უშრომების საბჭოს მდივანი იყო თან. არ დაგავიწყდეთ ეს 30 აპრილს ის დაინიშნა უშრომების საბჭოს მდივნად. მას შეეძლო ამ სიტუაციაში დაეძახა ძალოვნებისთვის და რაღაცა აზრი გამოეთქვა. მათ შორის იქ იყვნენ პროფესიონალები და დღესაც არიან, რომლებსაც ეს აზრის გამოთქმის საშუალება მაშინაც ჰქონდათ, დღესაც აქვთ და ხვალაც ექნებათ. იმ ოთახში ასეთი არავინ არ იყო? იქ იყო მისი პრესსამსახურის წარმომადგენელი მხოლოდ. ბატონო? ღონისძიებას უნდა მართავდნენ პროფესიონალები. და არ უნდა მართავდეს მას შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც არის სამოქალაქო პირი. ამაშია მთელი უბედურება. ხო, ამ თქვენ კითხვას რომ დავუბრუნდეთ, ქალბატონო თია, დიახ. ბატონმა ალეკომ სწორი შენიშვნა მოგვცა, რომ სიტუაციურ ოთახში ყოფნაც არ ჭირდებოდა. მას თუ ექნებოდა კომპეტენცია, როგორც ამას აკეთებდა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას ვახტანგ გომელაური, არაერთი რევოლუციის მცდელობა აიცილა მან თავიდან და მას პარლამენტიდან არ უმართავს ეს პროცესები, იმიტომ რომ ეს არაკომპეტენტურობა, აღარაფერს ვამბობ იმას, რომ გავეშებული პროტესტის გამომხატველი ადამიანი, რომელიც გაღიზიანებული აგრესიულია, სპეცნაზთან დააპირისპირო, აი ასე პირისპირ, მაგრამ ამასაც ალბათ მიუბრუნდებით მერე თქვენ თუ ჩათვლით საჭიროდ. რა მეთოდით გადასცემდა და ვის და რა მეთოდით იღებდა ინფორმაციებს? კი ბატონო. მეთოდი თუ გულისხმობთ თქვენ ტექნიკურ საშუალებას, ალბათ ამას გულისხმობთ, ხო? ეს იყო ხელში ეჭირა რადიოგადამცემის საშუალება, მეორე ხელში ეჭირა ტელეფონი. აი ამით აკეთებდა ის და მახსოვს მისი შეძახილები, უბრალოდ ეხლა ჯერ ერთი გუნდის წევრები ვიყავით, მეორე რა ჩემი ის იყო ეხლა იქ ფუნქცია, რომ ყური დამეგდო, ეხლა მე ვთვლიდი, რომ ეს მისი საქმე იყო და მას უნდა შეესრულებინა, მაშინ ჩვენ უნდა მდგარიყავით რომელიმე მის ადგილას და ჩვენ უნდა აგვეღო ეს პასუხისმგებლობა, ხო? რაც მე მახსოვს, რომ მისი ფრაზები, ეს იყო რაღაცა ნომრებით ეუბნებოდა, შენ აქედან ჩიტაძის ქუჩა, იქით რაღაცა ქაშუეთის მხარე, რაღაც აი ესეთ ფრაზებს გადასცემდა, შემოუარეთ აქედან ესე რაღაცა. ეს იყო იმის შემდეგ, რაც უკვე მოხდა პირველი გასროლები. კი ბატონო. თქვენ შორის მას შემდეგ, რაც მამუკა ბახტაძემ დატოვა შენობა და დაბრუნდა მთავრობის ადმინისტრაციის შენობაში, თქვენსა და გახარიას შორის რაიმე ტიპის საუბარი კიდევ შედგა? მარიდებდა თავს. მარიდებდა თავს, იმიტომ რომ არ უნდოდა, ნახეთ, ის პროცესი, რაც მოდით ვთქვათ რა, შეფასებითი ნაწილის გარეშე ფაქტობრივად რაც დავინახეთ, რაც მოხდა, მაგ დროს ჩვენ არავინ არ ვიცოდით ეს რატომ მოხდა, ხო? შემდეგ დღეებში, რაღაცა მერე წლების შემდეგ კიდე რაღაცა ანალიზის შემდეგ ვაკეთებთ, ხო, რაღაცა დასკვნებს და მე მაშინაც მახსოვს, რომ თავის არიდების მცდელობა ქონდა. ერთ მომენტში დაჟე მითხრა, რომ ბოდიში ვიხდი გამოთქმაზე, მითხრა, რომ იციო გერმანულად საუბრობ, ელჩს დაელაპარაკეო რა, ანუ ვგრძნობდი, რომ მას არ უნდოდა, რომ მე მასთან ინტერაქცია მქონოდა იგივე იმ ოთახში, რომელშიც არ ვიცი, სურვილი იყო ასეთი ადამიანების თუ ვინც იქ იყო შეკრებილი, ბევრი არ შესულა იქ რა და აი იმის შემდეგ უკვე როცა ეს პროცესი ამ სროლის შემდეგ განვითარდა, საერთოდ ესეთი რაღაცა კედელივით გააკეთა და საერთოდ აღარ და მეც მივხვდი რომ ძალიან ზედმეტი ვიყავი, ან რა უნდა გამეკეთებინა ეხა ჩემ მოქალაქეებს სროლას ნამდვილად ვერ დაუწყებდი, ვაკრიტიკებდით ერთად მათ შორის ამ თემას შემდეგ დღეებში გახსოვთ და შესაბამისად წამოვედი, გადმოვედი ადმინისტრაციის შენობაში, უკვე ამას აზრი აღარ ქონდა იქ პროცესი როგორ განვითარდა, უკვე დანარჩენი იცით, მე აქ აღარ ყოფილვარ მის მერე. იმ ოთახში თუ გინახავთ ისეთი ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები, ვინც მას რჩევებს აძლევდა, თუ მხოლოდ დეპუტატები თქვენ და ელჩი იყავით? არ მახსენდება ნამდვილად. ერთხელ მახსოვს მოვიდა ანზორ ჩუბინიძე, სამთავრობო დაცვის, თქვენ მოგეხსენებათ, სამთავრობო დაცვის სპეცსამსახურის ფუნქცია არის შენობის შიდა პერიმეტრის, ასე ვთქვათ, დაცვა, როცა ხდება ასეთი სიტუაცია, უკვე საპოლიციო ოპერაცია იწყება და ჩამოიწიეს სამთავრობო დაცვის თანამშრომლებმა უკანა მხარეს. ერთ მომენტში იდგნენ აქ მახსოვს, აი სადაც ოპოზიციის წარმომადგენლები იყვნენ და გახარიას დარეკილი დეპუტატები რომ მოიყვანა, რატომ მოიყვანა კიდე ერთხელ ვამბობ, რომ კაცმა არ იცის. ისინი გახდებოდნენ რამე რომ არ გამხვდარიყვნენ ერთმანეთის დაპირისპირების, იქ იდგა ეს ხალხი პატიოსნად და არეგულირებდა ამას, ისევე ასრულებდა თავის ფუნქციას, როგორც ასრულებდა ქვემოთ სანამ ამოვიდოდნენ. ან ისინი იყვნენ, ან სხვები, უბრალოდ სამთავრობო დაცვის წარმომადგენლები რომ იყვნენ, ეს ნამდვილად. მეტი არავინ. სამართალდამცველი სტრუქტურებიდან, არ მახსენდება, გახარიამ ახსენა მოადგილეები, არ მახსენდება, იქ ვინმე მოსულიყო. რადიოგადამცემით ელაპარაკებოდა, სავარაუდოდ თავის მოადგილეებს და თავის ამ გედედეს წარმომადგენლებს თუ ვინც ყავდა იქ. კი ბატონო. როგორ განვითარდა მოვლენები შემდეგ? თქვენ წახვედით, შესაბამისად უკვე მოწმე აღარ ხართ, როგორ ხდება და რა ხდება ამ შენობაში. როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები? გულისხმობთ იმ ღამეს თუ შემდეგ მეორე დღეს რა იყო ან იმ ღამეს, ან შემდგომ დღეებში? ნუ იმ ღამეს ხო საზოგადოებამ ყველამ ნახა ხო იქ იყო ამ ხალხის გაუგონარი და არ ვიცი წარმოუდგენელი დასახიჩრება. ბუნებრივია ეს არავის რბილად რომ ვთქვათ რა, მე არ მინდა რაღაც პოლიტიკური შეფასებები გამომივიდეს აქ ყველა შეფასების ნაწილში ჩემ პირადად ვაფიქსირებ. ეს იყო აღშფოთება ყველა ნორმალური ადამიანის, რაც იმ ღამეს მოხდა და შესაბამისად ყველას დაფარულად თუ ღიად ქონდა განწყობა, რომ პასუხისმგებლობა ამაზე უნდა აეღო ვიღაცას. ეხლა პასუხისმგებლობის აღება, პოლიტიკური პასუხისმგებლობა ავიღე და არაფერი არ გამიკეთებია, მარტო ეს მხრების თამაში ცოტა რაღაცა მაზალო ჩანს, ხო? პასუხისმგებლობა უნდა აეღო. ბოდიში, უკაცრავად? მე მითხარით? დიახ, უკაცრავად. შესაბამისად, ამიტომაც მოხდა ის, რომ მეორე დღეს 12 საათზე დაახლოებით, 12 პირველ საათზე ჩვენ შევიკრიბეთ მთავრობის ადმინისტრაციის შენობაში. თქვენ გემახსოვრებათ, იქ ბრძანდებოდით ქალბატონ თია, ბატონო სოზარ. იყო მთელი მთავრობა შეკრებილი, თუ გახსოვთ. ასევე იყვნენ პრემიერ-მინისტრის მრჩევლები და გახლდით მე, იყო კახი კახიშვილი, რომელიც იმ დილით ჩამოფრინდა, სადღაც იყო, მე მგონი თქვენც დილით ჩამოხვედით, ხო? დიახ. და მოხდა ეს შეკრება. არ იყო მხოლოდ გიორგი გახარია. უფრო სწორედ არ იყო კი არ, გვიან მოვიდა. წავიდა უკვე მსჯელობა, იქ იყო მანამდე საუბარი იმაზე თუ პროცესი როგორ უნდა განვითარებულიყო, პოლიტიკური გადაწყვეტილება რაზე უნდა მომხდარიყო. ნუ მე მოვიკითხე, სად არის ეს კაცი, ყველა კითხულობდა სად არის ეს კაცი და მომწერეს გარედან, რომ არის დერეფანში დგას. ეს შეხვედრა შედგა საზოგადოებისათვის რომ განვმარტოთ. აი პრემიერ-მინისტრი რომ ხვდება ხოლმე თეთრი მაგიდა რომ დგას, ღია ოთახი რომ არის, იმ ოთახში, ეს არის მე-11 სართულზე მთავრობის ადმინისტრაციაში, სათათბირო, ეგრეთ წოდებული სათათბირო ოთახი. და სტუმრების მისაღები ოთახი. მე გამოვედი დერეფანში, ის იდგა გარეთ, საუბრობდა მაია ცკიტიშვილთან ერთად, ხო და გამომრჩა წეღან, საუბრობდნენ რაღაცაზე, არ ვიცი, მე ვუთხარი რომ ხალხი ელოდებოდა და შემობრძანდნენ ორივე. ადგილი აღარ იყო, რაღაცნაირად ისეთ ბევრი ხალხი იყო შეკრებილი და აი რო წარმოიდგინოთ, პრემიერ-მინისტრი აქ იჯდა, მე აი აქ ვიჯექი, თქვენ იჯექით დაახლოებით აი ბატონი ალეკო როზის მანდან გვერდით, სოზარი სადაც იჯდა იქ იჯდა მე მგონი და გახარია დაჯდა აი ამ ადგილას. ხო, იმიტომ რომ ადგილი აღარ იყო, ასე ხო, ჩვენ იქ ჩემი თანამშრომელი იჯდა გვერდზე შესთავაზა და ნუ არაო, აქ დავჯდები მირჩევნიაო. იყო ძალიან კორექტული დაწოლა, ასე ვთქვათ, კარგი სიტყვებით ვისაუბროთ, ძალიან კოლეგიალური, მინდა ვთქვა ასევე, ძალიან კოლეგიალური. ყველა ცდილობდა, რომ ამ სიტუაციიდან რაღაცნაირად გამოსულიყო, პოლიცია ნაკლებად დაზარალებულიყო და მაგრამ პასუხისმგებლობის აღების თემა იყო ძალიან დღის წესრიგში, მე მახსოვს თქვენი, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, ფუშინგი, ვიხმარ ამ სიტყვას რა, ეხლა როგორ არის ქართულად ცოტა ზეწოლა, კი ბატონო, ზეწოლა იყოს უბრალოდ კარგი გაგებით, ეს ზეწოლა რაღაცა ზეწოლად არ გამოვიდეს იმ ფუშინგში კიდე სირბილე გამოიხატება. რომ აქ არ იყო ლაპარაკი იმაზე, რომ გადადექი, ეს არავის არ უთქვამს აბსოლუტურად. ყველა ეუბნებოდა, რომ აიღე პასუხისმგებლობა, ვიღაცამ აიღოს, ან ეს იყოს, რა ვიცი, ეს მოადგილე იყო, შენ იყავი, გედედეს უფროსი იყო, პირობითად ვამბობ ამას ვთვლი რა. და მე მახსოვს, რო არ დამავიწყდეს ეს ჩამოწერილი მაქვს აქ. სიტყვა-სიტყვით რა თქვა, მე მაქვს ეს, არ ვიცი, კარგი თუ ცუდი თვისება, არ ვიცი როგორ თქვა, შეხვედრებზე ვაკეთებ ჩანაწერს. მე გახლდით, მუშაობდი, ძალიან დიდი ხანი გავატარე საგარეო საქმეთა სამინისტროში, შესაბამისად, ეგრეთ წოდებული note-taker-ობა ჩემი ფუნქცია იყო, მუშაობდი მინისტრთან. გამომადგა რაღაცაში, მე მინდა რომ აქ ვთქვა ზუსტად ის სიტყვები, რაც გახარიამ თქვა იქ. მოიცა, თიას ეუბნება, ქალბატონ თიას ეუბნება. თქვენ იმაზე. ასე იყო ზუსტად, ერთ სიტყვას არ ვამატებ. შეცდომა იყო ის, რომ ასეთი იარაღი მათ საერთოდ ჰქონდათ. სულ 12 ადამიანს ჰქონდა ასეთი იარაღი. ვინ ამბობს ამას? გახარია. დიახ. გახარია. ამას ამბობს იმ შეხვედრაზე, სადაც ჩვენ ვიჯექით. დიახ. ერთად. შეიძლება გახსოვთ თქვენც, არ ვიცი. ასე დეტალურად. მე უბრალოდ მონიშნული მქონდა და ამიტომ თორე მეც ვერ დავიმახსოვრებდი, რა თქმა უნდა. ეს იყო თქვენი ფუნქცია, მესმის. ასეთი იარაღი ჰქონდა სულ 12 ადამიანს. ეს რომ მეც მქონოდა, გაცილებით მძიმე შედეგები გვექნებოდა. უფრო მეც გეტყვით. მე იქ ვიყავი ეკონომიკის მინისტრი. საერთოდ წარმოდგენაც არ მქონდა რა ხდებოდა. ეს თქვა გიორგი გახარიამ. ამაზე ვარ სრული პასუხისმგებლობით საკუთარ თავზე, საკუთარ ეს მე მგონი თუ არ ვცდები, მაგრამ მე ჩანაწერი არა მაქვს, ამიტომ თქვენ უფრო მეტი ჩანაწერი არ მონიშნული მონიშნული, ნუ რასაც ვეძახით საგარეო საქმეთა სამინისტროს. ჩანაწერი სხვანაირად არ გაიგოს ეხლა. არაფერს დავდევნენო. კი, არა, ვინც იცის საგარეოში მეც მიმუშავია, ვაკეთებდით ასე. ხო, ეს არის წესი, რომ აპარატის უფროსმა ან ერთმა კონკრეტულმა შეხვედრაზე უნდა მოინიშნოს რა საკითხები ეგრეთ წოდებული არაოფიციალური სხდომის ოქმი, ვთქვათ, რომელიც არ უნდა გასაჯაროვდეს შეიძლება, მაგრამ ჩვენ უნდა გვქონდეს საუბრის ჩანაწერი დავარქვათ, კი ბატონო, დიპლომატების ენაზე. ამიტომ თქვენ რა კი ეს გაქვთ, მე ეს არ მაქვს, უფრო მეტი ნდობა თქვენს ნათქვამს აქვს. მე ასე მახსოვს, რომ მსგავსი რამ მან თქვა ჩემს პასუხად, როდესაც მე მას ვუთხარი, რომ და ეს შევახსენე და უარყო არ გითქვამსო და არც მე მიპასუხია ასეო, თუ უსმინეთ მის გამოკითხვას. კი, უსმინეთ. მე ვუთხარი, გახსოვთ მეთქი, რომ მე ვგითხარით, არ გახსოვს ნაცების დრო, ეს სიტყვებით ვუთხარი, ნაცების დრო მაინც არ გახსოვს მეთქი, რომ ხალხს ვანო მერაბიშვილმა ეს ტყვიები ესროლა და აი ეს სიტყვა გამოვიყენე, ხალხს ზურგი დაღრუტნული ქონდა მეთქი და ძლივს გადარჩა. ეს მაინც არ ქონდა ნანახი მეთქი? ნანახი არ ქონდათ მე თქვენობით ვესაუბრებოდი ყოველთვის. და ამაზე მიპასუხა, რომ მეო რა ვიციო, ხო, ეკონომისტი ვარო თუ ეკონომიკის მინისტრი ვარ. აი დიახ, აქვე ჩავაკორექტირებ ამას. არ უთქვამს ეკონომისტიო და რატომ? მერე ამაზე იყო საუბარი, მე საერთოდ ეკონომისტი არა ვარ, მე მგონი თქვა თქვენ სხდომაზე, ხო? ჩვენთან თქვა ეკონომისტიც არა ვარო, ხო? მაგრამ არ უთქვამს ეკონომისტი, შეიძლება თქვენ ეკონომიკის მინისტრი, მე საერთოდ იქ ეკონომიკის მინისტრი ვიყავიო და წარმოდგენაც არ მქონდა რას ვაკეთებდიო. წარმოდგენაც არ მქონდა რას ვაკეთებ. მე სიტყვა სიტყვით მაქვს ეს მონიშნული. იმის გამო რომ მე აბსოლუტური შოკი დამემართა კაცო, ეხლა 2 წელია მინისტრი ხარ, 2017 წლის თუ არ ვცდები ნოემბერში დაინიშნა. 2 წელია მინისტრი ხარ და 2 წელი ministrობა ვერ ისწავლე, კონსპექტებით ministrობა რო არ ისწავლება, ეხლა ჩვენ კარგად მოგვეხსენება ყველას, ხო? არც ერთი მთავრობის პირობებში. რით დამთავრდა ეს თათბირი? რით შედეგობრივად მეკითხებით, რით დამთავრდა? კი ვნახეთ შედეგობრივად რითაც დამთავრდა. თქვენი აზრით ბატონო გიორგი, გუნდის შიგნით, როდესაც იყო, მე ასე ვიტყოდი, ერთსულოვანი განწყობა, რომ მას უნდა დაკისრებოდა ობიექტურად და სამართლიანად ის პასუხისმგებლობა, მათ შორის პოლიტიკური და პირველ რიგში პოლიტიკური, რაც ყველა ვფიქრობდით, რომ იყო იმ წუთში ყველაზე სამართლიანი და სწორი. რატომ ვერ განვახორციელეთ ეს? თქვენ როგორ იცით? თუ გსმენიათ იმის შესახებ, რომ მას მნიშვნელოვანი მფარველები ჰყავდნენ თურმე, რომლებმაც არ მისცეს გუნდს იმის საშუალება, რომ გაკეთებულიყო ის, რაც უნდა გაკეთებულიყო. ხომ არ იცით რაიმე ამის შესახებ? სამწუხაროდ არ ვიცი, თორე სიამოვნებით მოგიყვებოდით. მე ერთი მომენტი ვიცი, რომ გახარია გადადგომას აპირებდა. მე ერთი მომენტი ვიცი ამაზე. შემდეგ თუ არ ვცდები, ორ-სამ დღეში იყო ეს ამბავი, მერე ჟურნალისტებს რო შეხვდათ, ხო გახსოვთ? თავის იმაში. იქ ამბობს, რომ მე გავეცი ყველა ბრძანებაო. იქ უკვე შემდეგ ამბობს ამას, კი ბატონო, მაგრამ და აპირებდა ასე ერთი, ასე ვთქვათ, აზრი ტრიალებდა მაშინდელ გუნდში, რომ აპირებდა გადადგომას. რატომღაც მეორე დღეს თუ მესამე დღეს ეს მთლიანად შეიცვალა და ის ისეთივე ესეთი რაღაცა გაყოლოჩინებული გამოჩნდა მთავრობის ადმინისტრაციაში და ზოგადად ამ შეხვედრებზე, იქ პარტიაში იყო კიდე ერთ შეხვედრა, სადაც მოდიოდა ხოლმე. ხო, ნუ არსებობს მოსაზრება, რომ იმ მომენტში მას ამის უფლება გარედან არ მისცეს და მელია რომ უნდა დაეკავებინა, უკვე უთხრეს რომ გაიწიე. რამდენად იზიარებთ თქვენ ამ? მე გაზიარება არ გაზიარება გამიჭირდება, ერთი ვიცი რომ მასზე რაღაცამ იმოქმედა, რომ ის არ გადადგა ამ თანამდებობიდან. ან ვიღაცამ, ან სიტუაცია, ან ვიღაცამ, არ ვიცი, აი როგორ უნდა გითხრათ, რაც არ ვიცი. ჩორჩანაზე რა იცით? ჩორჩანაზე ვიცი დაახლოებით ის, რაც თქვენზე ნაკლები ალბათ, რასაც ბოლო დღეებში უყურებ მე ტელევიზორში. ეს იყო იმ დროს, როდესაც მე პრაქტიკულად წამოსული ვიყავი თანამდებობიდან. თუ არ ვცდები, აგვისტოს ბოლოს მოხდა, მე 2 სექტემბერს ავტომატურად შემიწყდა პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილების შეწყვეტის შემდეგ ჩემი თანამდებობაზე ყოფნის პერიოდი. ბოლო პერიოდი, რომ არ დაგიმალოთ, ძალიან ისე აქტიურად არც ვიყავი თან ჩართული, რადგან მთავრობის სცდომებიც არ ტარდებოდა, თუ გახსოვთ ბატონო სუზა, რაღაცა ბოლო 2-3 კვირა არც ჩატარებულა, როგორც მახსოვს, რადგან პრემიერმა უკვე იცოდა, რომ ასე ვთქვათ, ის გადადგომას აპირებდა და ეს გუნდში შეთანხმებული ამბავი იყო და ყველამ იცოდა. შესაბამისად, ამაზე მეტი მაგ თემასთან დაკავშირებით მე ბატონი სუზარი. უბრალოდ დიახ. ეხა იქ იმ კანცელარიაში მაშინ ვინც მუშაობდა, ყველა იცის, რომ მამუკა ბახტაძემ თუ იცოდა რაღაცა კონკრეტულად, ეხა გიორგი ჭოლაძემ იცოდა, როცა ესეთი მნიშვნელოვანი თემები იყო და აი რა თვითონ ეს რო არ იცოდით არაფერი, ეს რას ნიშნავს, რომ პრემიერმაც არ იცოდა? მე ჩემ თავზე ვთქვი ამ წუთში, მაგრამ მე შემიძლია ასევე სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ მამუკას ნათქვამი, მე ხა ბახტაძეს ყველა შეხვედრაზე თითქმის ვიჯექი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მას შეიძლება რაღაცა სხვა შეხვედრა ადამიანთან ქონდეს, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრთან, მაგრამ ამ საუბრის შედეგად, იმ საუბრების შემდეგ, გუშინ წინ მქონდა საუბარი აგერ ტელეფონზე, არ იმყოფება საქართველოში, მე მას ვკითხე კიდევ ერთხელ, რამე ხომ არ იყო, რამე სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ მამუკა ბახტაძემ ეს არ იცოდა მისივე სიტყვების დადასტურებით. ხო, მე ის შემიძლია დავძინო, რომ მთავრობის არც ერთ სხდომაზე ჩორჩანაში განვათავსოთ საგუშაგო თუ არა არ განხილულა და ახლა ირკვევა, რომ არც უშიშროების სამსახურმა ამის თაობაზე, რომ საგუშაგო უნდა განთავსებულიყო, არავინ არ იცოდა. ეს იმაზე მიუთითებს პირველ რიგში, რომ როდესაც განხილვა ხდება, იქ შეიძლება აზრები გაიყოს, იქ შეიძლება რამდენჯერ ხდება ხოლმე, რომ ჩემი აზრი აღმოჩნდეს არასწორი და სხვისი მართალი ან პირიქით, ხო? ეს ამას ემსახურება დისკუსია. გათვლილი არ იყო რისკები, რა შეიძლებოდა ამას მოყოლოდა და რეალურად ეს რისკები ვერ გაითვალა, როგორც ჩანს და. დაიკარგა ის ტყე და ჩამოიწია საოკუპაციო ხაზმა, რაც მან აქ უარყო, რომ მობრძანდა, რომ არც ერთი სანტიმეტრი არ დაკარგულაო. კომპეტენცია, სულ ამაზე ვსაუბრობთ ეხლა. კიდევ ვამბობ, შეიძლება მომიტრიალდეს და აქ მოვიდეს და თქვას, რომ შენ ვინ გეკითხება ჩემი კომპეტენციის შეფასებასო. მე დღეს ვარ საქართველოს ძალიან თავისუფალი მოქალაქე, უფრო მეტი თავისუფლება მაქვს მის შეფასებაში, ვიდრე მან შეიძლება მე შემოფასოს, იმიტომ რომ მას მოხვდება ისევ ამაზე ძალიან ცუდად, წითელი ზღვარის გადაკვეთის შემთხვევაში და მის დამხაშებს, თუ ასეთს იქადრებენ, პირდები მე ამას წინასწარ, მაგრამ მისი არაკომპეტენტურობა მე ჩამოვთვალე ფაქტებით გამყარებული, მე ხო არ ჩამომithვლია, ჩემი მოგონით, აი რატო უნდა მქონდეს, აი რატო უნდა მსიამოვნებდეს ეხლა აქ ჯდომა და ვიღაცა ნებისმიერ ადამიანზე, რა ვიცი, ცუდი ადამიანი, არავინ არ მახსენდება, მაგრამ ვინც არ უნდა იყოს იმაზე ამის ლაპარაკი. რა უნდა მქონდეს, რა ინტერესი უნდა მქონდეს, რომ ასე ვილაპარაკო. ეს იყო ერთი არაკომპეტენტური ადამიანი, რომელსაც შეცდომაში შევყავდით, მათ შორის მეც. რაღაცა მომენტი მართლა მეჯერა რომ ამ კაცს შეეძლო რაღაც გაკეთება, მაგრამ ნუ როგორც აღმოჩნდა საბოლოოდ ნუ ბატონო გიორგი, ეხლა ამას რა ხო არაკომპეტენტური გასაგებია, მაგრამ ეხლა ადამიანს, რომელსაც აქვს მაღალი დონის განათლება, ეს უნდა ვუღიაროთ, ასე არ გამოვა. რომელსაც აქვს მაღალი დონის უნარჩვევები, ესეც უნდა ვთქვათ, მაგრამ კონკრეტულ მიმართულებით. ორივე ერთ ქვეყანაში ისწავლა. და ნიჭიერი და ასე შემდეგ. ხომ არ იყო ეს რაღაცა სხვა რაღაცის ბრალი, რომ აი ელჩის ეპიზოდი ძალიან საეჭვოა. ხომ არ იღებდა ის რაღაცა ტიპის არასწორ რჩევებს? იმიტომ რომ გადადგომა, თუ ამას ერთი ცურადში დავინახავთ, კითხვები ჩნდება. რატომ აყენებ საქართველოს პრემიერ-მინისტრს იმ მდგომარეობაში, რომ ათქმევინებ, არ გამოვიყენებთ სპეციალურ საშუალებებს, განა რა ხდება ისეთი იმ რამდენიმე წუთში, რომ შენ მისგან დამოუკიდებლად იღებ გადაწყვეტილებას? ხომ არ არის ეს რაღაცა სხვა ტიპის დავალება? იცით რა არის აქ დავალება, არ დავალება? და გადადგომისას, რომელიც დღემდე ბურუსით არის მოცული, მან აქ თქვა, რომ მე ღამით შევხვდი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩსო და რაზე ისაუბრეს არ გაგვიმხილა. რამდენიმე საათით ადრე ყველას გვარწმუნებდა, რომ იმუნიტეტი აუცილებლად უნდა მოეხსნათ დეპუტატებს ნიკანორ მელიასთვის და ამ დროს თვითონ გადადგა მას მერე რაც შეხვდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს. ხომ შეიძლება ასეც ყოფილიყო, რომ ეს ყოფილიყო არაკომპეტენტურობა პირდაპირი გაგებით, არამედ არ ცოდნა ძალოვან სტრუქტურების იმ დარგში გამოუცდელობა და პლუს რაღაცა ტიპის დავალებები გარედან. დავამატებდი ბოდიში ქალბატონ თია, თუნდაც ჩვენ ის მოვლენები, რომელი მოვლენებიც ეხლა განვიხილეთ ჩვენ პარლამენტის შენობასთან, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეხლა ეს აქცია მართლაც იყო მშვიდობიანი. მაგრამ სამართალდამცავების მხრიდან იყო არაორგანიზებული. ის ელემენტარული ჭეშმარიტება, რომ იქ წინ არ უნდა დაეყენებინა ის ბიჭები, რომლებიც იქ იდგნენ და პირდაპირ შეხებაში იყვნენ ადამიანებთან, რომლებიც აპროტესტებდნენ ამ ყველაფერს. ეს რომ არ ყოფილიყო, შეიძლება ეს სცენარიც არ განვითარებულიყო ისეთი პროცესებით, როგორი პროცესებიც მივიღეთ. მე აღარაფერს ვიძახი მანამდე იმ საშუალებებზე, რომელიც მათ უნდა გამოეყენებინათ. ეს ერთი მხარე იმ არაკომპეტენტურობის, მაგრამ ის მოსაზრება, რასაც ქალბატონი თია ანვითარებდა, რა თქმა უნდა, ეს არც ერთ აქციაზე არავის არ უნახავს, რომ შენ იქ ის რა ქვია, განსაკუთრებით მნიშვნელოვან დავალებათა თუ საპატრულო პოლიციის თანამშრომლები აი ამ ხელა მომიტინგეთა რაოდენობას დაუყენო ყოველგვარი ბარიერის გარეშე. ეს იყო ერთ-ერთი კიდევ მაპროვოცირებელი. ეხლა გინდა ამას არაკომპეტენტურობა დავარქვათ ჩვენ, გინდათ დავარქვათ მიზანმიმართული პროვოკაცია. აი ამის ძიებაში ვართ ეხლა მე როგორც გავიგე და შემდგომ მართვა იმისა, რომელიც არანაკლები აგრესიულობით ყოფილა ამ ანალოგიური შემთხვევები, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტროს უმართავს ეს მდგომარეობა ისე, რომ ასეთი სავალალო შედეგი არ მიგვიღია. გასაგებია. ესე იგი, როგორც კითხვის პათოსი გავიგე მე, ეს არის არაკომპეტენტურობა პლუს რამე ტიპის დავალება ხო არ იყო დაახლოებით, ან ორივე ერთად, ან ჩემას გეტყვით, რომ ორივე ერთად ან არაკომპეტენტურობა იყო, ან მიზანმიმართული ქმედება, მოდი ესე დავარქვათ რა. ბახტაძის განცხადების შემდეგ რამოდენიმე წუთში სროლის დაწყებას. კონკრეტულად ამ სიტუაციას თუ შევაფასებ, მე ვფიქრობ, მაინც ვფიქრობ, რომ ეს იყო მისი უფრო ვიწრო რაღაცა სვლა პრემიერობისკენ, მის პოლიტიკურ გზაზე. ეს არის ჩემი პირადი აზრი, შეიძლება მაგრა ვცდები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე რასაც ვუყურებდი, ამას აკეთებდა რაღაცა რკინის მინისტრის როლის მორგება და მერე მაგარი ძლიერი პრემიერის პოსტზე მოხვედრის, მაგრამ არ გაუმართლა. ეს არის ჩემი პირადი აზრი. იმ ნაწილში არ გაუმართლა, მოხდა ისე, რაც მოხდა და გააკეთა ძალიან არაკომპეტენტურად ის, რაც გააკეთა. ბატონო გიორგი, თქვენ მრავალწლიანი გამოცდილება გაქვთ საგარეო საქმეთა სამინისტროში მიღებული, ვენის კონვენციაც ახსენეთ, მაგრამ ცოტა უფრო ესეთი შეფასება რომ მოგცეთ როგორც პროფესიონალმა. რაში ჯდება ის, რომ გავიგე, რომ შინაგან საქმეთა მინისტრს იმდენი უნდა ესმოდეს, რომ დიპლომატი, სხვა ქვეყნის ელჩი, როდესაც აქციის აგრესიული, არამშვიდობიანი პარლამენტში შემოჭრის მცდელობა რომ აქვს, ასეთი აქციის დაშლას რომ აკეთებს შინაგან საქმეთა მინისტრი, იმ დროს გვერდში არ უნდა იყოლიოს სხვა ქვეყნის ელჩი, ეს ელემენტარული რამ არის. თან რუსთაველზე სეირნობდა და ამოიყვანესო, მე მითხრა პირადად. კი, რუსთაველზე მაგრამ ეხლა შევხედოთ ელჩის თვალით. დიახ. რამდენად აქვს ელჩს უფლება, რომ დაჯდეს იმ ადგილას, საიდანაც მიმდინარეობს აქციის დაშლის ოპერაცია? რას გავს ეს საერთოდ დიპლომატიური თვალით რო შეხედოთ, რა არის ეს? გენერალ-გუბერნატორი, რომელიც ზის და აკონტროლებს მისდამი დაქვემდებარებული მინისტრი რას მოიმოქმედებს, დავალებები შეიძლება მიცეს, რჩევა მიცეს არასწორი ან სწორი, თუ რა არის საერთოდ ეს, რა მოცემულობაა? რა მოვლენასთან გვაქვს საქმე, როგორც დიპლომატი, რას ფიქრობთ? რა ვითარებაა და ზოგადად ეს არ იყო ლამაზი. დიპლომატიურადვე შემოვიფარგლები, იქ ელჩი არ უნდა ყოფილიყო. ეს არ იყო ბატონი კნირში, რომელიც გამოირჩეოდა იმით, რომ მას ჩემთვის მოუცია დავალებები, რომელიც არ შემისრულებია და ჩემთვის არ მოუცია ნამდვილად, მაგას ვერ დავიჩემებ, მაგრამ ყოველ ჩემთვის მოუცია დავალებები, რომლებიც არ შემისრულებია და მძიმე საუბარი ყოფილა, რომელიც ყველაფერი იყო დიპლომატიურის გარდა. ამის გამო. მას ქონდა და მე შევსწრებივარ სხვა საუბრებს, სხვა ჩვენს მაღალი თანამდებობის პირებთან, როდესაც ის პირდაპირ უზრდელად ესაუბრებოდა მაღალი თანამდებობის პირებს და ეუბნებოდა, რომ შენ ეხლა ეს უნდა შეასრულო. გახარიასაც? გახარიას არ შევსწრებივარ, მაგრამ სხვებს. მე ჩემთვის მოუცია დავალება, ეს ეთერშიც მაქვს მოყოლილი, რომელიც არ შევასრულე როგორც კულტურის მინისტრმა. მინახავს სხვებისთვის მიცემული დავალებები და მძიმე საუბრები. რატომ არის გამორიცხული, რომ ასეთ პერსონაჟს გახარიასთვისაც მიეცა რაღაცა ტიპის არასწორი დავალება და წამოეგო პროვოკაციაზე? ან სხვას, რომელიც გარეთ იყო. იქნებ გაიხსენოთ, რას აკეთებდა ეს დიპლომატი იქ, სადაც შინაგან საქმეთა მინისტრი იღებდა ოპერატიულ გადაწყვეტილებებს აქციის დაშლასთან დაკავშირებით. გულწრფელად გეუბნებით, იჯდა. და აკვირდებოდა. აკვირდებოდა სიტუაციას. უთარგმნიდა ვინმე? არა, მე ვესაუბრე, როგორც გითხარით წეღან, ოღონდ რაღაცა ესეთი რა ხდება, დაძაბულია სიტუაცია, აი ეს კითხვას თუ დასვავდა, თორე აი ეს რაღაცა იქ რამდენი ადამიანია, რა სპეცსაშუალო, ეგეთი რამე მე არ მახსენდება. აბსოლუტურად წარმოუდგენელია. მე როგორ გითხრათ რას ვთქვი, იჯდა და უყურებდა სიტუაციას ერთი ადამიანი, რომელსაც საერთოდ არ ესმოდა, რა ვიცი, სხვა ენა შეიძლება იცოდა, მაგრამ ნუ გერმანულად, ინგლისური იცოდა, მაგრამ მასთან ეხლა განსაკუთრებული მისვლა და კომუნიკაცია იქ არ ყოფილა. იჯდა, აი ესე იჯდა რა, წარმოიდგინეთ. ბატონი რო გვესწრება, ბოდიშს ვიხდი, თქვენთან აი ესე იჯდა, გვეყურებდა. კი ბატონო. პროცესში რო არ იყო ჩართული. კითხვები ხომ არ არის? შეიძლება გახარიას ესაუბრებოდა, მე ეს ნამდვილად არ დამინახავს. კომუნიკაცია არსებობდა ბუნებრივია იქ, მაგრამ ეხლა რაზე ესაუბრებოდა? გახარიამ გერმანული არ ვიციო, შენ ელაპარაკეო, ასე გთხოვა. არა, გახარიამ გერმანული ბრწყინვალედ იცის, ეს მის კრედიტს შეიძლება ჩავთვალოთ, რუსული უკეთ იცის, მე როგორც ვიცი. მაგრამ გერმანული ბრწყინვალედ იცის, შესაბამისად ის ესაუბრებოდა მას გერმანულად. ხო, აი ეს მნიშვნელოვანი ამბავია, იმიტომ რომ თქვენ როდესაც იქ არ იყავით და არ ესაუბრებოდით ელჩს გერმანულად, ეს იმას მოწმობს, რომ მას და ელჩს შეეძლოთ მათთვის გასაგებ ენაზე თარჯიმნის დახმარების გარეშე ურთიერთობა. ბუნებრივია, ის ლაპარაკობს ძალიან კარგად გერმანულად, აი რა გითხრათ. ინგლისური საკმაოდ ისე იცის. კარგი. კარგი, კითხვები არის? რამე ხომ არ დაგრჩათ, რისი თქმაც გსურთ? მე მგონი ფაქტობრივ გარემოებაზე ყველაფერი მოგახსენეთ, რაც იყო, თუ რამე გამახსენდა აუცილებლად მე თვითონ შეგეხმიანებით, არც მაგის პრობლემა არ მაქვს. და კიდე ერთხელ მინდა რომ მოუწოდო მის დამქაშებს, რომ რაღაც წითელ ზღვას არ გადავიდნენ ამ ჩემ გამოსვლასთან დაკავშირებით. არ მინდა რომ მძიმე სურათი დავხატოთ. პირად თემებზეა საუბარი, რაღაცას არ შევეხოთ, წითელ ზღვას არ გადავიდეთ, თორე ამ კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით ვისაუბროთ რამდენიც გინდათ. იმიტომ რომ მოვა გახარე აქ და კიდე გეუბნებით იტყვის იმას, რომ რაღაცას იგონებს ეს კაცი. ნუ ახლა ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ წინა გამოსვლაზე ძალიან ბევრი უსწორობა და სიცრუეც მოვისმინეთ მისი მხრიდან, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ორშაბათს თუ მობრძანდება, ეს ყოველივე გამოსწორდება და ჩვენ მოვისმენთ მხოლოდ სიმართლეს და არაფერს სიმართლის გარდა. დიდი მადლობა ბატონო გიორგი მობრძანებისთვის, ჩვენი სხდომა ამით დახურულია.